პარლამენტის წევრი ქართული ოცნების დეპუტატი ბიძინა გეგიძე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მის გამოკითხვას პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. ამის შესახებ მან სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა. მანამდე სუსში განაცხადეს, რომ ბიძინა გეგიძის გამოკითხვაზე დაბარება მის წინა სამსახურეობრივ საქმიანობას უკავშირდება. ამასთან უწყებაში აღნიშნეს, რომ დეპუტატი გამოკითხვაზე 19 აგვისტოს 11 საათზე უნდა მისულიყო, თუმცა დათქმულ დროს არ გამოცხადდა. მიუხედავად იმისა, ვინ რას ფიქრობს და ვინ როგორ ასე ვთქვათ, ცდილობს რომ გამიჯნოს პოლიტიკა და სამართლებრივი მხარე, ფაქტორი აქ არის პოლიტიკური ფაქტორი, მარტივად თოთ იმის გამო მე ვარ პოლიტიკოსი და პოლიტიკაში მოღვაწეობ და ეს ყველა ეს გამოძიება დაიწყო ჩემი პოლიტიკური აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობის დროს. აქედან გამომდინარე ლოგიკურია ის, რომ ვთქვათ, ეს დაწყებული 2018 წლის ზაფხულში დაწყებულია ეს ასე ვთქვათ პროცესი ანტიკორუფციული სააგენტოს მიერ უკავშირდებოდეს ჩემ პოლიტიკურ მოღვაწეობას.